ყველას გაგიმარჯვებთ, ჩემი სახელია ნიკა. ჩემი სახელია რატი. და დღეს ჩვენ ვითამაშებთ WWE Supercard რატის ტელეფონიდან. ხო, WWE Supercard, ისა, ხო. სეზონ 3 დაიწყო, ამიტომაც ძალიან გვევასება. არ ვიცი თქვენ თუ იცით, მაგრამ ყველა მოდებში გავივლით, შევეცდებით. WWE თუ იცით თუ არ იცით, ეს არის wrestling-ი, World Wrestling Entertainment. ეს არის ჩემი, ნუ მეგობრის გუნდი, არა, მაგრამ ამ გუნდში ვარ რა. აი, The Fixed Gamer. Gamey. ეს კაი დებილი ვარ რა. ჩემ, ნუ მე გასული ვარ უკვე ამ თამაშში. მეც დაწყებული მქონდა, მაგრამ რატომ ყოველი შემთხვევისთვის გამეთიშა თამაში, ისა უკვე რაღაც დაემართა, მაგრამ სულ ერთია მე მაინც ვთამაშობ და შეიძლება რატომ ერთით მაინც მათამაშოს, ერთი ცოტა ხნით. არ ვათამაშობ. კაი რა რატი ეს მუშია. კაი, ხო. ხო, რაზე ვილაპარაკოთ? WWE Supercard-ში რატი მაგარი განვითარებულია და როდესაც მე მითხრა უკვე მაგრა განვითარებული იყო და რამოდენიმეჯერ განვითარებული ხო, ადამიანი ვარ, ხო? ძლიერი ეხლა ახალი დაწყებული არ ქონდა თამაში და მე რომ მითხრა უკვე გვიანი იყო. ეს არის Royal Rumble მოდა. ნუ, სინამდვილეში Royal Rumble-ის სხვა რაღაც. ოპა! ეს არის ჩემი მეორე ძლიერი კარტი. Royal Rumble-ში გაიყვან კაცს. ხო, ისე ეხა ისეც გამოიყვანს, ამაზე ბევრად ძლიერი მყავს. მოკალი. მოკალი არა, მაგრამ ნოკაუტში ჩავაგდე თუ გადავაგდე რა. ეხა power, toughness, speed and charisma. ეხა არც ისე დაწეული მაქვს power და აი power-ი აქვს ამას უნდა ერთი სიტყვით უნდა შესწირო ერთი, რომ მეორე გააკეთო. დიახ. კარგი, აი. ძალა შესწირე? დოლფ ზიგლერი შევწირე. ნუ მე. რაღა დროს მწვანე uncommon-ებია იმ Royal Rumble-ში. Ultra rare ყველაზე დაბალი ყავს ultra rare აქვს. ნუ ძალიან მარტივად თამაშობს რატი, იმიტომ რომ იცის რა თამაში და მაგარი ყველა toughness-ზე მიყენია, ფუი. რა უკვე, აჰა, ამ toughness გავიყო ყველაზე სუსტია მაინც. მაინც ბანდი გამოიყვანა შენი შანსია. შანსი კი არა, ასიანია რომ მოვიგე. აუ, ტელეფონი გავჭადი ეხლა იმაში რატომღაც. ვაიმე, რას ვაკეთებ? პანჩი, პანჩი. აუ, power, toughness, toughness. Power. მიდი. ეს მოდი მე მithამაშე, ამიტომაც ვიცი როგორ უნდა ითამაშო ამ თამაში. განმოწერეთ. ითამაშეთ. მაგარი თამაშია პროსტა. გეთანხმებით. გეთანხმებით, გეთანხმებით. აუ, ეხლა 2000-იანი არ უნდა აუ, აი ეს არის ყველაზე ძლიერი, ჩემი ყველაზე ძლიერი კარტი, აი მარჯვნივ როა. მე რანკებსაც განახებთ, როგორი რანკები არსებობს. Power, toughness, speed. ხო, ეს გავაყენე კიდე აი. Power, toughness, speed. Power. Power ყველაზე მაღალი მაქვს მაინც. ნუ charisma მაქვს ყველაზე მაღალი, მაგრამ ქარისმაზე არავინ არ მყავს. აი ბანძი გამოიყვანა. კარგი, toughness, toughness. ძალიან მარტივად თამაშობს ჩვენი რატი power მოდი ავუმაღლო. ავუმაღლო კი არა, power-ზე ვთამაშობ, რომელსაც უფრო მაღალი ძალა ექნება, ანუ power, ის მოიგებს და რომელსაც დაბალი ექნება, ის არ. მე ვიცი, ჯო, არ მინდა. ჯო, რა ჯო. პირველად კი არ ვთამაშობ მე ამ თამაშს. არ მინდა ამ ლურჯის შეწირვა, რადგან ძალიან გამომადგება შემდეგ. ზღვით ნომს ვუგებ, ეხლა ეგ დაიჯერე. ოპა, მისროლა. არა, აღარ და მაინც არ დავაცდი რა, აზრი აქვს ამ სასწაულს. შევიდა და გამოვაგდებ ეხლავე. ოპა, ოპა. ეს მგონი თუ არ ვცდები ონლაინია, ანუ ეხლა ონლაინი. აი, კი, მაგ გაჩი, გაჩი. Waiting on network. ება. ანუ ინტერნეტზე. What's happening? What's happening? ინტერნეტზე ძებს. აა, შიტ, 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 toughness, აა, რა ვიცი. კარგი, შემდეგში ამას. ეს როდის თავდება ეს თამაში? როდი ყველა კარტი გამოიღე? ხო, აი ხო ორი კარტი გადამრჩა. ბანდი გამოიყვანა მაინც. ოპა. და აუ ეხა 500-ზე დაბალი გამოუშვეს ოღონდაც. ხო, 500-ზე დაბალი, 500-ზე დაბალი. რომც არ გამოუშვეს მოიგებენ. Yes! 14-0. და ეხლა მეც მათამაშობ. ეს რო? The fuck? No, არა დავიგებდი. კარგი ისა. ხო, ამას დავაპაუზებთ. ცოტა ხანი დავაპაუზებთ და როცა შევძლებ შესვლას. ხო, გავიკავშირდები. კარგით. ნუ ხო, მაინც ეხლა არ მგონია არჩევები მქონდეს დარჩენილი, მაგრამ კაი, მაინც გავაგრძელობთ. მოდი მე მათამაშე. როგორც მივხვდით, ეს ჩვეულებრივი იყო. კარგი, ეხლა ნიკას ვათამაშებ. თომი, აჰა, ამას ვათამაშებ. მე გეტყვი, პირველად ყველაზე სუსტი უნდა გაუშვა. არა, რა სუსტი ბიჭო, wild mode-ია. აა, ხო, აქ ყველაზე ძლიერი უნდა გავუშვა. კარგი, ეხლა female solo. არა, არა, მარცხენა. აი ეს? ხო, 272-ია. მაინც ვერ მიგებს. 75, 375 მოუგებ. მოუგებ, oh my god. გაჩე. Oh my იე, ეგრე! Ultra rare ეპიკს მოუგე. მამა, სხვა გზა. ასე დარხეული მაქვს. ოი ხო. არა, ხო, მაგარი დახეული გვაქვს. მე მიგებ. კი, ეხლა თუ იყო, გაჩე, თუ იყო male solo, კაი, ყველაზე ძლიერი გავუშვი 2044-იანი Roman Reigns. WrestleMania Roman Reigns. კარგი, ეს არის ჩვეულებრივი მოდა, wild მოდა. ეს ძალიან მარტივია. უმარტივესი და ძმები ითამაში ნორმალურად. ხო, ნიკამ ადვილად ითამაშა ეხლა და. იმიტომ რომ მე ამ რეჟიმს ყოველთვის ვთამაშობ, იმიტომ რომ სხვა გზა არ უნდა აი, კარგი, ეს არის ამოსარჩევი ადგილი. ორი, აი როგორც ხედავთ, აქ წერია ორი ამოღება, two packs და აჰა, ერთს ამას ამოვირჩევ. ნიკას თარსი ხელი აქვს და ამიტომაც არ ამოღარჩევია. მაშ მე ეხლა პირველივე დაჭერაზე ამომივიდა ისა რეარი და მე პირველივე დაჭერაზე ამომივიდა 56-იანი ისა survivor. ბიჭო, ამ ერთ რატო არ ხარ ჯავან 300? რაში დავხარჯო? აა შეგიძლია დაიმატო. რა დავიმატო? აი განახებ რა მერე რა. პაკები? ხო, პაკები. პაკები 300 რა ცოტაა ბიჭო, არ იცი შენა. და ბიჭო, როგორ შოვლო მაგეთ? What the fuck? აპედოც. მეგრული აპედოც პეც და ნიკა გაჯა დრემილი რა ჯანდაბა ხდება? შენთან მოსულიყავ ვაფშე არ გაგიჭედათ. მე აჰა, აქ ჩემ. ნიკას Wi-Fi ისა წერია ისა ნიკა და პაროლია თუ ან მეორენაირად ვეტყვი. კაი რატია? მე ვიცი. იცით, მაგრამ არავის არ არ მიმოჩენ. კალათა. კალათა არა მალათა კიდე. ეხლა ვინმე რომ მოვა შენ და კალათა ჟორია. რაღა დაობა იქნება იმინა. ო ე ბიჭო პრიმუჯიზო დავიწერა და მაინც ის გამიკედა მაგალმა. აპაუზებდი არა. ეს Dream League-ას თამაშობს დებილია რა. ვინ მოგატყუო რომ დებილია? ვინ მოგატყუა შენ? კარგი. როგორც ხედავთ, მგონი არ მოვწონე ვარ თამაშს, არ მირთავს. მოდი ამ ვიდეოს აქ დავასრულებ, მეც ვერაფერს მაინც ვერ მოიგებ. აა, ჩაირთო. კაი, ეხლა ჩემი თამაში. ეხლა ranked mode არ გვინდა, money in the bank. ეს ძალიან მაგარია. ხო და რატი მირჩევთ მე როგორ უნდა ვითამაშო? ხო, უყურეთ. და ისწავლეთ. ხო. ვინც ეხლა თამაშობს ერთო და ვინც არ თამაშობს განმოწეს და ისწავლის, ხო? კაი, რატი? ეკრანი არ გამიტეხო? გაუტეხო. გამიტეხო. აუ, აქ როგორ მიჭედავს რა მინდოდა. კარგი. ეხლა მე ამ აი, კარგი, უყურეთ. ეხლა აი ეს არის ისა ფულები რა. აი ამ ეს ერთს გაძლევს, იმიტომ რომ ეს რაღაც კონტრაქტი აქვს. ეს ორს გაძლევს, რადგან ბრონზის არის და ეს კიდე სამს გაძლევს, რადგან ვერცხლის არის. კარგი, პირველი ვინ გავუშვებ? ბანზე. მოდი ამით დავიწყებ, აი ესე და გავუშვებ და всё, 100-იანია მოგებულია. რეარი უია სუპერ რეარი, არა? ულტრა რეარი. აა, ულტრა დაჟე? ულტრა რეარი პლუსის რეარი. აუ, რა დებილებია. აი ეს გავუშვი 174-იანი ადამიანი. ვის არ გავუშვე, მოუგები. ხო, მაშინ გავუშვი. აი ეს უნდა გავუშვ. 91-იანი, აი ეს. უნდა მიუშვა. ეს უნდა მიუშვა. აა წადი. რამდენ ვარსკვლავს გაძლევს ეს სამს, ხო? რა ტრიუკებს აკეთებს? ხო, მაგრამ ჩვეულებრივ რესლინგს არ გავს, აი WWE სუპერკარდს WWE. WWE რა WWE. ამას გავუშვებ, ძალიან მინდა ეს კონტრაქტები. ცოტა დაბალი მეყვარდეს მე. ხო, აი უყურე, ეხლა უტვინოებს უშვებს, რა დებილობაა რა. ახლა ამას მე ეს რობინია იმიდან? რობინი არის სტარდასტი. რობინია მაგის საყვარელი პერსონაჟი დამიგე. და თამაშობს ნინჯას გაცემა. პერსონა. ვის თამაშობს? What the fuck? What? დახარჯე ტუპოი ხარ. აბა რა მეკრა ვერ მოუგე. ფუშ შენი ვერ მოუგე ბიჭო, ნამიჯერე მე ვერ მოუგე. ეგ ხო აბა ამით რაღა ჯანდაბა უნდა უგოს, რა დარხეული მაქვს მე. Oh, what you say? Father rock with the. ვა ვა ვა. კაი, ახლა მეც მათამაშე რა. შენი არა, შენ არა. კაი რა. მანდა რა გაქვს ენერგია? Shoot. მოდი აი ეს Ring Domination-ი გავითამაშოთ და მოვრჩით. Ring Domination-ი არის event-ი, მარტო Ring Domination-ი არ არის, კიდე რაღაც არის, არ მახსოვს. Ring ისა RD და R TV M2. Road to Glory, Road to Glory არის და Ring Domination და ეხლა გუნდური event-ი მოდის. და ცხოვრებაში პირველად ვთამაშობ გუნდურ event-ს ეხლა კარგ გუნდში ვარ, ხო, იმიტომ რომ ჩემზე ძლიერები არიან ზოგი. უმეტესად მე ვარ ძლიერი, მაგრამ ზოგი ჩემზე ძლიერიცაა. ჩემში ყველაზე სლაბი მოდი. პრიმანკა. სლაბ შოსო. მე ახლა მოგიგებს. ხო, მაგას მომიგებს, მაგრამ ეხლა უყურე რას ვუზავ მე? გაუხარდა. გაუსავ და მრკსა ვინ არის? მრკს ა მრკს წავიდა, წავიდა. პრა! რა ანები ჩემ ფეხსაცმელებს შენ ფეხსაცმელებს. What the აა, ეხლა უყურე რას ვიზავ? მაგია გადახვედი და მაგია. ეს რო გამოუშვა, ამას მოუგებს. მაგრამ როგორც ხედავთ, მე უფრო ძლიერი მყავს. <laughs> და მოუგებ. მოდი. ბანძი. What? What the fuck? როგორ? How the fuck did he fucking შენი ყველაზე ძლიერია და დაბო დიალოგს. არა ძლიერი არ არის ამას უღირებულობ. იმედია ამას მაინც მოუგებ. იმედია. აგეთ. რომს გავაკეთებ პროსტა. აი ყველაფერი ძლიერია ეხლა ჩემი, მაგრამ აბა რაღაცა არ იმღოს. არ მოემატოს თორე. თუ არ მოემატოს. ოი მე მომემატა. ხო მომაგებინა ღმერთო. ოპა იე! მაინც წავავი. ხო. და რა ვერ შეცი. და რა ის გავჭედე თამაში. და ისევ აღდგა. კარგი და ეხლა ბოლოს და ბოლოს ორი ნაწილი მაქვს, ორი ნაწილი შემიძლია ამოვიღო. ესე და უნდა შევეცადო რომ ესენი ნაწილი ამომივიდეს რა, ანუ ხო რა ესეთები. აა, შოუ. სომორე სერიოზულად. მეც კარგი, თითქმის ეს არის მთლიანი თამაში. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და სუბსკრაიბეთ და ლაიქ. დამაცადე ვა, აუტრო არ ინტრო არ დავაცადე და აუტრო მაინც დავაცადე. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და დასუბსკრაიბეთ არხი. ეს დრიმ ლიგას თამაშობს გამწვავებულად. და ნახვამდის რა.